ნახოთ აბა შემდეგი მონაწილე რა სახის იუმორს შემოგთავაზებს ჩემო მეგობრებო. გიორგი ხაჩიძე, აპლოდისმენტი. აუმაჯოს გიორგის, აუმაჯოს. გამარჯობა ბატონო გიორგი. გამარჯობა ბატონო. ზესტაფონელი მზადდები. ძალიან მიყვარს ფოტოშორი ზესტაფონელი გადასადები. მადლობა. სოფელი კოლეჯი. საფრანგეთი არის საყვარელი ქვეყანა. ნამყოფი ხორ მზადდები საფრანგეთში. ერთხელ. ათჯერ არც მე არა ვარ ერთხელ ორ ვერ დავყავ. ყველაზე მხიარული ადამიანები ნახერა უწერია ვინ არიანო? დემიმური რა გადაგრი ამ დემიმურზე კაცო. ეს რაღაცა დემიმური. ნიკოლოს არაბიძე და ვასო ხაკაძე. ხედავ. რა ვიცი, წარმატებები უსურვოთ ამ ადამიანს ზესტაფულები სხვათა შორის. მე ვთვლი რომ ერთ-ერთი ისეთი ქალაქია და რომელსაც იუმორი აქვს. პროფესია მაინტერესებდა ამ ადამიანს, აქ ცოტა შეცდომით უწერია მაგრამ. ზედა რამხელ ამბიციაა. ოდეჩი რომ დაამთავრეთ, აქ ცოტა შეცდომით აგერეთ ეტყოდა. რა რა პროფესიის ახალ? საფინანსო. ზოგადად ფინანსები, ხო? ფული. ესე იგია, სატვენოა ეს. აქ რა თქმა უნდა, ესე გამოდის. ძალიან. დავიწყოთ, დავიწყოთ. გავწყოთ. დავიწყოთ. და წესები ვიცით. შესავალი თუ დრო ჩართო პირდაპირ. ჩართე დრო. 3 2 1. მარშრუტი იყიდა პერევალზე იყიდა კაცმა ყურზე. ოლა დაიწყო მარშრუტი, ჭამა, ჭამსაც. ცხოლი ეუნება. მაგ ტარო კი არ არის, ყურძენი არის. სო მე ვიღა გამაჩერე. არა, არა. გამოი 1000-ზე გატარე, გეუბნები მე გავმიეთ თუ დავიწყე ხა. დავიღუპეთ. დავიღუპეთ. გიორგი, 50 ლარი შენია პირველსავე ხუმრობაზე. კარგია. მე მგონი დავიღუპეთ. წინ 100 ლარია. ვაგზავნებ თამაშს, ხო? ისე დაიწყებ და გააგზავნო თამაში. აბა, სახეები, მოემზადოთ. 3 2 და 1. ჩინელი მევიდა მაღაზიაში. ეს რაღის 10 ლარი ცემენტზე თქვა. ამა კვილი ეგონა. ეიღო ჩააგდო მანქანაში. ისიო, გეიღო ლა დროჟი. ცემენტს რა თუნდა გაცო დროჟი. თურმე საჭმელად დომებია. მოაგუნა უკანვე. კარგია, 100 ლარი შენია. მომილოცავს 100 ლარი შენია. დაშვებით, ვაგზელებთ თამაშს. 1 წუთი. დავიწყოთ. ზად არის ჟიური. დიახ, 3. ნიკოლოს უკვე გაგიგე. 1 წუთი, ხო. აბა. 3. 2. 1. მეზობელი მყავს ერთი ხალი კტრებს აცფეს. ხო და ცოტა სქელი შეხვდა ახლა მიცვალებული და სქელი რო შეხვდა ვერ მოვარგო კოსტუმი, ვერ შოუბნი. ბოლო-ბოლო რამე იფიქროს ახლა. გოუჭ რა უკან ზურგი და მოწია და შოუბნი. აი. აი. ერთ ახლობელმა იყიდა პერმის ტრაქტორი. ხო და არ გამოვადგა სახნავად და მივიდა გამყიდველთან და უთხრა ეს ტრაქტორი არ ვარგა სახნავადო და რა ვა შენ მაგის სახნავად გინდოდაო? კოლეჯი რომელიც ამთავრე 2002-ში. აი დროს მოგის. აი დროს ისე. დროს შევარ, რატოა მიქვის? ნიკოლოს გაგეცინა შენ, გაგეცინა. მე მომატია დრო გამეცინა. გიორგი, 200 ლარი შენია. მომილოცავს. წინ 400 ლარია. ოჰ, აბა. აბა დაფიქრდი. გიორგი ბატონო, რა სიტყვი? ვაგზელებთ. აპლოდისმენტები ამ ადამიანს. აბა. მოემზადოთ. 3 იქვე 2 და იქაც 1.
ერთმა ტარო ჭამა ბევრი სიმინდის ტარო. გაბერა. მივიდე ექიმთან. ხო და რა შეიძლება ახლა ამასო და. რა შეიძლება მაგას ვერაფერი ერთადერთი გამოსავალი არის. წისქვილის ქვებს თუ გადააყლაბებ გამოხვავს უკან თუ არა ის ვერაფერი არ შეიძლება. აი გავგზავნოთ, გავგზავნოთ, გავგზავნოთ. ერთ კლიენტს გვეუგზავნი ასანიზაციის მანქანა. ხო და გამოუძახე, მიდი ამ ადამიანის სამარცხე თქო, მეუთხარი და გადირია კლიენტი. ხო და გადირია კლიენტი. რა თვითონ ეს ასანიზაციის მანქანა, რას ვიგზავნირიო და? მე მივხვდი, თქვენ იმუნიტეტი გამოიმუშავეთ სიცილის საგანთავის დასაცავად. რას ვიგზავნირიო? ჟიური, სად დაუშვით ის რაღაცა სამედიცინო შეცდომა? კი ბატონო, უბრალოდ მე რა მინდა რომ თქვა ხა ჩვენ პირველ ნუ ისტორიებიც ნუ რაღაც იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემი აზრით ჩვენ უფრო სხვა აზრზე ვიყავით ორიენტირებული, ანუ სიცილით რო გაგვეცინებიეთ პირველად და მეორედ ამან გაამართლა და მესამედ, მაგრამ მეოთხედ აღარ გაამართლა სამწუხაროდ და ჩემი აზრით უფრო უკეთესი იქნებოდა ეს თუ ასე შეიძლება მერე გამოგვეყენები ან ერთხელ და მერე რაღაც სხვა გაგვეკეთებია ისეთი. Ну ეს ყოველთვის არ ამართლებს, ასე რომ ვთქვათ, ერთგვარი ხრიკი შეიძლება გამოდო. ამიტომ ჩემი აზრით მეტი კარგი იქნებოდა, უფრო მე წაღავ თქვი რომ ზესტაფონებს განსაკუთრებულად გამორჩეული ჰუმორის ზნობა აქვს, ну, ყველა კუთხეს და ქალაქს, მაგრამ მე ძალიან ვაფასებ, მაგრამ თუმცა ამ შემთხვევაში სამწუხაროდ არ გავგიმართლა. ასეც ხდება, ისაც ხდება. გიორგი, დიდი მადლობა მოგზაურებისათვის. აპლოდისმენტები გავაცილოთ. აპლოდისმენტები.